საუნშვიდო, პრისმე მეგობრებო, დღეს მოკლე ვიდეოს შემოგთავაზებთ ყველა იმ საქმიანობის შესახებ, რითიც რა ამ ეტაპზე დაკავებულია. მოკლედ დაახლოებით 11 წელია მაქ საკუთარი ბიზნესი. და ძალიან რთული პერიოდი იყო ჩემთვის, როდესაც ეს კორონავირუსის პერიოდი, მოკლედ როდესაც ეს რაღაც რეგულაციები შემოიღეს, ძალიან ძალიან გამიჭირდა ვთქვათ ბიზნესის გადარჩენა. როცა ხარ ორიენტირებული განვითარებაზე, წინსვლაზე და ბრახ ყველაფერი იცვლება, გეგმები გერევა და განვითარებაზე კი აღარ ზრუნავ, ზრუნავ ბიზნესის შენარჩუნებაზე, ძალიან რთულია და ძალიან დიდი დრო დამჭირდა ამისთვის. თუმცა ამ ყველაფერმა მიმიყვანა იქამდე, რომ დავფიქრდი იმაზე, რომ მხოლოდ ერთი შემოსავლის წყარო ძანს არის ყოა და ვერ მიგიყვანს იმ მიზნებამდე, რა მიზნებამდეც ვთქვათ, მე მინდა რომ მივიდე, ხო? ამ ცხოვრებაში ყველას გვაქვს ჩვენი მიზანი, ყველას გვაქვს ჩვენი ხედვა, ყველას გვაქვს ჩვენი გეგმები ამ ცხოვრებაში, ოცნებები, შესაბამისად ყველა რაღაცისთვის ვიბრძვით და ვიღწვით, ხო? რა თქმა უნდა, მეც მაქვს ჩემი ამბიცია, მაქვს ჩემი მიზნები, შესაბამისად სერიოზულად დავფიქრდი და მივხვდი, რომ რაღაც უნდა შემიცვალა, რაღაც ახალი უნდა მომეძიებინა და ეს იყო ესე იგი საფონდო ბირჟაზე ინვესტირება. მოკლედ ბიზნესის, მოკლედ დაახლოებით 2018 წლიდან კრიპტოვალუტაში მქონდა ინვესტიციები ჩადებული. ველოდებოდი ჰალვინგს 2020 წელს, მოვიდა ჰალვინგი და გამომდინარე იქიდან, რომ მე ფუნდამენტური და ისეთი სერიოზული ცოდნა კრიპტოვალუტის მიმართულებით არ მქონდა, უბრალოდ მჯეროდა ამ ყველაფრის, მაგრამ ცოდნა არ მქონდა. ველოდებოდი ჰალვინგს, მოხდა ჰალვინგი, ყველაფერი მართალია მცირედით გაიზარდა, მაგრამ ისეთი შედეგი არ მომცა, როგორსაც ველოდი. ამიტომ ჰალვინგის შემდეგ რამდენიმე თვე იყო გასული, დაახლოებით სექტემბერ-ოქტომბერში გავყიდე ყველა ის ინვესტიცია, რაც მქონდა კრიპტოვალუტაში ჩადებული, სანამ დაიწყებოდა bull run-ი მანამდე და გადავიტანე საფონდო ბირჟაზე. არ ნანობ პირიქით. ძალიან კარგად მოვიკეცე, იმიტომ რომ ამით მომეცა საშუალება ბოლოს და ბოლოს მესწავლა ეს მიმართულება, თუნდაც დამეკარგა თანხები და მესწავლა. დავიწყე ინვესტირება, დავიწყე ტრეიდინგი ყოველდღიურად. და ნელ-ნელა რაღაც სტრატეგიები შევიმუშავე. მოკლედ საფონდო ბირჟაზე როგორც იქნა, ასე ვთქვათ, შევაღწიე. შემდეგ ამას მოყვა მაინინგით დაკავება, დავკავდი მაინინგით. ეს შანსიც მქონდა 2018 წელს, რომელიც არ გამოვიყენე და 2000 დოლარად რომ თავაზობდნენ მაინერის აწყობას არ გავაკეთე და დღეს ძალიან ნანობ, ძალიან. თუმცა 2021 წელს, სამ წელს, თებერვალში დავიწყე მაინინგი, შევიძინე 4 ვიდეო ბარათი, ნუ ეტაპობრივად, თუმცა საბოლოო ჯამში 4 ბარათი და შემდგომ ამ ყველაფერმა იმდენად ჩამითრია, რომ კვლავ გადავწყვიტე კრიპტოვალუტის დაუკავებულიყავი, დავიწყე ოღონდ ამ შემთხვევაში სწავლა, ცოდნის მიღება, რომ ცოდნო და რამდენად მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს კრიპტოვალუტა ჩვენი მომავლისთვის. რა შეიძლება, არ ვიცი, რამდენად მნიშვნელოვან როლს შეასრულებს ჩვენ მომავალში კრიპტოვალუტა. მოკლედ ვეცადე უფრო ღრმა და ისეთი ძირეული ფუნდამენტური ცოდნა მიმეღო ამ კუთხით და როცა თავდაჯერებულობა და ცოდნა ავიმაღლე, აი მაშინ დავიწყე კრიპტოვალუტაში ინვესტირება. ამას მოყვა ის, რომ შემდეგ კრიპტოვალუტის მერე გამოჩნდა NFT თემატიკა და NFT თემატიკა საერთოდ გონია, რომ არის კიდევ უფრო სერიოზული. აი თუნდაც თუ ვთქვათ ჩვენ, მაგალითად მე ყოველ შემთხვევაში თავის დროზე ვერ ავითვისე კრიპტოვალუტა და ვერ განვახორციელე ინვესტიციები 2012-2013 წლებში, როცა ბიტკოინი ჯერ კიდე თეთრები და $100 ღირდა, ვთქვათ. ვთვლი, რომ NFT მიმართულება არის დღეს, არის იგივე მდგომარეობაში, როგორც
იყო ბიტკოინი 2012 წელს. ეს ჩემი პირადი აზრია, ნუ მიიღებთ როგორც ფინანსურ რჩევას, უბრალოდ მე ესე მგონია. პლუს ამას, NFT მიმართულება არის ასევე არტისტებისთვის, შემოქმედი ადამიანებისთვის და ესეთი უამრავი ყავს საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა საკუთარი ნამუშევრები წარმოუდგინონ დიდ აუდიტორიას და ბევრ ჩემ მეგობარს ვცდილობ რომ აუხსნა, თუმცა მათ ურჩევნიათ სამსახურში მუშაობა, კონკრეტული პროექტების გაკეთება და ვერც იაზრებენ რას ვეუბნები, თუმცა ნელ-ნელა ვიცი რომ შევაწუხე ეს ადამიანები და ვიცი რომ ძალიან დავღალე, მაგრამ მინდა რომ უბრალოდ ჩემმა გარემოცვამ იმ ადამიანებმა, ვინც ჩემ გვერდით არიან, აითვისონ ეს თემატიკა, აითვისონ ეს მიმართულება და რაღაცნაირად იმ ხოლდ იმ სამსახურზე არიყვნენ დამოკიდებული, ხოლდ იმ ერთი პროექტის განხორციელებაზე არიყვნენ დამოკიდებული, რომელიც ამთვის ბოლოს ხელფას მოუტანს და ვсё, მეც არაფერს გულწრფელად ვამბობ, მინდა რომ ყველამ იცოდეს, თუ თქვა ინვესტირებით არ დაკავდებით, უბრალოდ ვინც რაღაც digital arts და რაღაც ეს ნამუშევრებს ქმნით, ვისაც ამ მსგავსი გამოცდილება გაქვთ, უბრალოდ ცადეთ. ხო არაფერს არ კარგავთ, ისდაც ქმნით რაღაც ნამუშევრებს, უბრალოდ ცადეთ NFT-ს, ცადეთ დარეგისტრირება OpenSea-ზე, ცადეთ დარეგისტრირება Rarible-ზე, რა ქვია, Solana Seize სადეთ დარეგისტრირება. მოკლედ უამრავი პლატფორმაა დღეს, სადაც შეგიძლიათ საკუთარი ნამუშევრები უბრალოდ დადოთ და თუ წელს ვერ გაყიდით და მომავალ წელს ვერ გაყიდით, რაღაცა ეტაპი დადგება, როცა თქვენ ნამუშევრებზე გაჩნდება მოთხოვნა. უბრალოდ გააგრძელეთ სისტემატურად ამის კეთება და არ მოგბეზრდეთ, ხო? მუშაობთ თქვა სამსახურში დილის 10-დან 6 საათამდე, ხო? აკეთებთ თქვა რაღაც კონკრეტულს, თუ თქვა შეგიძლიათ ხატვა, შეგიძლიათ ციფრული ნამუშევრები შექმნა. გააკეთეთ ეს თვეში ორჯერ შექმნით რაღაც ნამუშევარი, დადეთ აი ამ კონკრეტულ საიტზე opensea.io-ზე და ნუ ვერ გპირდებით, მაგრამ გულწრფელად მჯერა, რომ ამას რაღაც პერიოდის შემდეგ ექნება აუცილებლად შედეგი. მოკლედ, კიდე ერთი თემა, რა ვიცი, მე მგონი ვისაუბრე კრიპტოვალუტაზე, ვისაუბრე NFT-ზე, ასევე არის eToro, ესეთი პლატფორმა, სადაც შეგიძლიათ ინვესტირებით დაკავდეთ ან ტრეიდინგით და არის კიდევ ინტერაქტივ ბროკერს, ეს არის ყველაზე სერიოზული და ყველაზე სანდო კომპანია, სადაც უკვე ეს ყოველდღურად ტრეიდინგით არ ვარ დაკავებული, სადაც თვეში ერთხელ თქვა შემაკ რაღაც კონკრეტული თანხა და всё, მორჩა, მეტი არაფერი. აი ეს იყო რაზეც მინდოდა დღეს თქვენთან მესაუბრა. მადლობა ყურადღებისთვის და ნახვამდის.